მოგესალმებით დღევანდელ ეთერში პროექტის ტუბერკულიოზის საინფორმაციო კამპანია საუბრობთ ტუბერკულიოზზე და სასიამოვნოა ზოგადად რომ ჩვენს მაყურებელს საშუალება აქვს ამ საკმაოდ საყურადღებო დაავადების შესახებ მეტი ინფორმაცია მოისმინოს. ჩვენ დღევანდელი ეთერის სტუმრები გახლავთ ქალბატონი მაია ბუწაშვილი, ექიმი ინფექციონისტი და ბატონი თენგიზ ჩოგაძე, ყოფილი პაციენტი. ქალბატონი მაია, თქვენგან დავიწყებ. Სამწუხაროა რომ ჯერჯერობით ზოგადად ადამიანებს არ გვაქვს ბევრი და საკმარისი ინფორმაცია ამ დაავადების შესახებ. როგორც ვიცით, გარკვეული კლასიფიკაცია არსებობს ტუბერკულიოზის შემთხვევაში, არსებობს მაგალითად ლატენტური და რეზისტენტული ტუბერკულიოზი, რაც ჩვენთვის უცხოა. და პოპულარული ენით რომ აგვიხსნათ ზოგადად რა განსხვავება ამ ორ შემთხვევაში არის. ადამიანების ნაწილს ტუბერკულოზის გამომწვევი ბაქტერია აქვს ორგანიზმში ისე რომ არ იწვევს დაავადებას. ანუ ინფიცირებულები არიან და ჯერჯერობით დაავადება არ აქვთ ან არასოდეს არ განუვითარდება, თუმცა მათ 5-10% შეიძლება გადაუვიდეს დაავადებაში. ამას ქვია ეგრეთ წოდებული ლატენტური ტუბერკულოზი. რაც შეეხება ტერმინს რეზისტენტული, რაც თქვენ ახსენეთ, ეს არის მედიკამენტების მიმართ გამძლე ტუბერკულოზი, რომელიც შეიძლება იყოს, ვთქვათ, 1-2 ან რამდენიმე მედიკამენტზე და ეს ყველაზე სერიოზული პრობლემაა და ექსტენსიურად რეზისტენტული ფორმა ქვია, ანუ როდესაც ძალიან რთულად სამართავია და რამდენიმე მედიკამენტზეა რეზისტენტობა, ანუ გამძლეობა ბაქტერიის. ამ ფორმაზე მაგალითად მოდის სამწუხაროდ ბევრი გართულება და ლეტალური შემთხვევებიც კი. და ამიტომ აი ინფორმირებულობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად მოხდეს დიაგნოსტიკა, რომ არ მოხდეს მკურნალობის შეწყვეტა. მაგალითად აი ამ რეზისტენტული ფორმის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ არის შეწყვეტილი მკურნალობები, რაც სამწუხაროდ არც თუ ისე იშვიათია, როცა პაციენტს ბოლომდე არ მიყავს რეჟიმი და ასე ვთქვათ გამოზრდის აი ამ გამძლე რეზისტენტულ ბაქტერიას. ამიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სულ ამაზე საუბარს, რომ სამწუხაროდ ეს საკმაოდ სტიგმატიზებული დაავადებაა. არ ვიცი, ისტორიულად შემორჩენილი რაღაცნაირი სტიგმა ასოცირებული ამ დაავადებასთან და ეს ბევრს ხელს უშლის, რომ აი მაგალითად ხანგრძლივი ხვლის დროს დროულად არ მიაკითხავს ექიმს და თავში არც მოზრდის და ვერც აკადრებ სიტყვა ტუბერკულოზი, იმიტომ გონიათ, რომ ეს რაღაცანაირად მათგან შორს არის. ეს სტიგმა უნდა დაიძლიოს აუცილებლად და დროულად უნდა მოხდეს მიმართვა და დიაგნოსტიკა, რომ სწორედ აი ეს რეზისტენტული ფორმები შემცირდეს, რაც საქართველოსთვის სამწუხაროდ დღემდე პრობლემად რჩება. კი ბატონო, იმისთვის რომ მართლაც დიაგნოსტიკა მოხდეს და დიაგნოზი დროულად იქნას დასმული უკვე სრულყოფილი მკურნალობისთვის და გამოჯანმრთელებისთვის, ცხადია მნიშვნელოვანია სიმპტომები, რომელსაც უნდა დავაკვირდეთ. აი ხანგრძლივი ხვლა ახსენეთ თქვენ. გარდა ხანგრძლივი ხვლისა, რა არის ის სიმპტომები, რომელსაც უნდა დავაკვირდეთ და უშუალოდ რაღაცნაირად ეჭვი მივიტანოთ და მივიდეთ ექიმთან? დიახ, ხვლა ისევ გავიმეორებ, განსაკუთრებით ძალიან საყურადღებოა სისხლნარევი ნახველი. ხოლო შეიძლება იყოს ძალიან დუნე და არაშეტევითი ესეთი ჩახველების მაგვარი და ეს საყურადღებოა. ჭარბი ოფლიანობა, წონაში კლება, საერთო სისუსტე, ეს არის ის ძირითადი სიმპტომები, რომლებსაც აუცილებლად უნდა მიაქცეს ყურადღება და რაც მთავარია, სამწუხაროდ აი ამ სიმპტომების დროს ბევრი ადამიანი თვითმკურნალობას ეწევა ანტიბიოტიკებით. ეს ერთ-ერთი დიდი პრობლემაა. შეიძლება დროებითი გაუმჯობესებაც კი მიიღოს ანტიბიოტიკების ზოგიერთ ჯგუფზე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა პროცესს ვერ აჩერებს და პირიქით უკვე გართულებისკენ მიიღოს. ამიტომ თვითმკურნალობებს უნდა დავანებოთ თავი და ამ სიმპტომების შემთხვევაში დროულად მივმართოთ. და არსებობს ეგრეთ წოდებული ფილდგარეშე ტუბერკულოზიც, ანუ აუცილებლად არ არის ტუბერკულოზი ყველასთან ასოცირებული. ბევრი სხვადასხვა ორგანოს ტუბერკულოზი არსებობს, მაგალითად ძვალსახსართა სისტემის, საშარდე სისტემის და ასე შემდეგ. ბევრი სხვადასხვა ფორმის ტუბერკულოზი არსებობს და ამიტომ კიდევ ვიმეორებ, თავი არის დროულად მიმართვა სპეციალისტებთან და არა თვითმკურნალობას. კი ბატონო, აი დროულად მიმართვის შემდეგ სპეციალისტებთან საქართველოს რეალობაში აი როგორი არის მკურნალობა, მისი სპეციფიკა და დიაგნოსტიკა მკურნალობამდე საქართველოს ჩვენთან? ზოგადად ტუბერკულოზი საკმაოდ რთულად სადიაგნოსტიკო დაავადებაა. საბედნიეროდ ბოლო წლებში გაჩნდა ახალი მეთოდი, ქვია ჯინ ექსპერტი, რომელიც საქართველოში მაგალითად თითქმის ყველა რეგიონში არსებობს და უფრო სწრაფი გახდა დიაგნოსტიკა ნახველის. ოჯახის ექიმებსაც შეუძლიათ უკვე უშუალოდ ფტიზიატრების გარეშე სწრაფად გადაამისამართონ პაციენტები და დროულად დაისვას დიაგნოზი. კარგი ის არის, რომ ტუბერკულოზთან დაკავშირებული დიაგნოსტიკა სახელმწიფო პროგრამის ფარგლებშია და ამიტომ ხელმისაწვდომობის პრობლემა არ დგას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს მოსახლეობისთვის
და კიდევ მეორე, აი თავარია დროულად მიმართვა და ოჯახის ექიმების მობილიზებული მუშაობა, რომ არ გამოგვჭეს არც ერთი შემთხვევა, იმიტომ რომ ყველა დაგვიანებულ შემთხვევას გარდა ამ კონკრეტული პაციენტის ჯანმრთელობისა უკან უდგას პოტენციურად ინფიცირებული სხვა ადამიანები და ეს არის გადამწყვეტი, ამიტომ თითოეული დღის დაკარგვა ნიშნავს სხვა ადამიანის ინფიცირების რისკის დას. კი ბატონო, რა შეეხება მართვის საქმეს ტუბერკულიოზის ამ ხრივ ხომ არ არსებობს პრობლემები დაუშვათ და რა კეთდება სახელმწიფოს მხრიდან? აი ახსნეთ ჯანდაცვის პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ფინანსდება, თუმცა სხვა პრობლემების შემთხვევაში არის თუ არა სახელმწიფოს მხრიდან რეაგირება და არის თუ არა ზოგადად პრობლემები ამ დაავადების მართვის მიმართულებით? მართვასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ტრენინგი ტარდება, აი სხვადასხვა პროფილის ექიმებს და ოჯახის ექიმებს ზოგჯერ ეს დაავადება მაინც ავიწყდებათ ხოლმე. ანუ ძალიან მალე უნდა იქნას, ასე ვთქვათ, დიფერენციალურ დიაგნოსტიკაში, ანუ სხვადასხვა დაავადებები როდესაც ახსენდება ექიმს, ტუბერკულოზი ერთ-ერთი წამყვანი უნდა იყოს, რომ დროულად გამოირიცხოს და ეს ჯერ კიდევ დაგვიანებული დიაგნოსტიკა გვაქვს სერიოზული პრობლემა. პრობლემა გვაქვს ასევე წეღანაცვლა ხსენე შეწყვეტილი მკურნალობა, ამიტომ აი მართვის განუყოფელი ნაწილი უნდა იყოს და არის კიდეც, მაგრამ ალბათ კიდე უფრო უნდა გაძლიერდეს პაციენტებთან მუშაობა, რომ დამყოლობა გაუმჯობესდეს და აი ამ ხრივ პაციენტთა ყოფილი ორგანიზაციები ძალიან გვეხმარება იმ ხრივ, რომ ექიმისგან უფრო ნაკლებად სჯერათ ადამიანებს, ვიდრე ყოფილი პაციენტებისგან და თანასწორი ადამიანებისგან და მათგან უფრო იჯერებენ და მართლაც ფასდაუდებელია აი ასეთი ადამიანების როლი, როგორიც დღესაც გვეხმარება იმაში, რომ პაციენტებს მისცეს რჩევები. შესაბამისად, აი ეს არის ძირითადი პრობლემები: დაგვიანებული დიაგნოსტიკა და შეწყვეტილი მკურნალობა, რომელიც დაძლევისგან ბევრი ნაბიჯია კიდევ გადასადგმელი. კი ბატონო, ერთ-ერთი ასეთი პაციენტი უკვე ყოფილი, რომლებიც თქვენ ნახსნეთ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ, ბატონო თენგიზ ჩოგაძე, რომელიც დაძლია ეს დაავადება და დღეს გაგვესაუბრება ზოგადად ამ მიმართულებით. თავიდან რომ მოუყვეთ ბატონო თენგიზს, საიდან დაიწყო და როგორ მოხდა თქვენი დიაგნოსტირება აი ამ დაავადებას? მოგესალმებით, მე გახლავართ თენგიზ ჩოგაძე, ყოფილი პაციენტი. ამჟამად მოღვაწეობ არასამთავრობო ორგანიზაცია პაციენტთა კავშირში. მოკლედ, ჩემი დიაგნოსტირება მოხდა 2007 წლის ივნისის თვეში. დამეწყო, როგორც ქალბატონმა მაიამ აღნიშნა, ხშირი ხველა, მოკლედ სწონაში კლება, ფლიანობა. მოკლედ, ამ პერიოდისთვის არ არსებობდა ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც დღეს არსებობს, რომლებიც მუშაობენ და ეხმარებიან პაციენტებს. სამწუხაროდ, მაგ პერიოდისთვის ეს შესაძლებლობები არ იყო. თუმცა გამიმართლა იმ კუთხით, რომ ახლოს ცხოვრობდი ტუბდაწესებულებასთან და რაღაც ინფორმაცია მქონდა ამასთან დაკავშირებით და ამ სიმპტომებიდან გამომდინარე მიუმართე კლინიკას. მოხდა დიაგნოსტირება, ჩავერთე მკურნალობაში, დავიწყე მკურნალობა და ერთი წყალობით შვიდად დავამთავრე წარმატებით. კი, რა თქმა უნდა, წარმატები დაასრულდა, რაც ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ზოგადად პროცესი აი ამ მკურნალობის რამდენად რთული იყო, რამდენად ხანგრძლივი იყო დროში დაუშვათ? როგორც ქალბატონმა მაიამ ვისაუბრა, არსებობს ორი ფორმის ტუბერკულოზი, სენსიტიური და რეზისტენტური ფორმის ტუბერკულოზი. სენსიტიური ფორმის ტუბერკულოზი მქონდა, სუბუქი ფორმის ტუბერკულოზი, მოკლედ 6-თვიანი რეჟიმით ვიმკურნალე. მინდა აღნიშნო, რომ ეს არ იყო ადვილი იმ კუთხით, რომ მწირი ინფორმაცია იყო ზოგადად, არ ვიცოდით რასთან მქონდა კავშირი, როგორ წარიმართებოდა მომავალი, საერთოდ ზოგადად განვიკურნებოდით, ვერ განვიკურნებოდით, გარდა იმისა, რომ გასაგებია, რომ ამას ექიმები, ფთიზიატრები და ამას გვიხსნიდნენ, თუმცა ექიმის ნათქვამი შეიძლება ძალიან კარგი ამ კუთხით, მაგრამ როდესაც თანასწორი, რა თქმა უნდა, როდესაც ამას გეუბნება ადამიანი, რომელმაც ეს უკვე გაიარა, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი სტიმულია და გაძლევს ბიძგს მაგალითს იმისას, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ოჯახი მედგა ხარში, ოჯახის დახმარებით დაუძლია ეს ყველაფერი და გამოჯანმრთელებული ხარ სრულიად. თქვენ ბიძგი და სტიმული ახსენეთ და ახლა თქვენ ხართ ბიძგი და სტიმული იმ ადამიანების, ვისაც აქვთ ეს დაავადება ან ვისაც აქვთ მსგავსი სიმპტომები და სავარაუდოდ შესაძლო რომ გამოუვლინდეთ, რას ეტყოდეთ ამ ადამიანებს? აი როცა ამ პროცესში ხარ, როცა გაქვს ეს დაავადება, რა არის ყველაზე მთავარი რაც უნდა გაითვალისწინონ ამ ადამიანებმა?
ამ ადამიანებს ვეტყოდი, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაფიქრდნენ, არ უნდა იფიქრონ ამასთან დაკავშირებით ბევრი პირდაპირ, უნდა მიმართონ შესაბამის დაწესებულებას. Guaqs ქვეყანაში ღმერთს მადლობა ამის შესაძლებლობები, რომ ყველა რეგიონში, ყველა რაიონში არის ტუბერკულოზის, ну, დისპანსერი, ან გამოკვლევა, როგორ ყველა რეგიონში არის ფიზიატრი, მიიღებენ შესაბამის კვლევებს, ჩაერთვებიან მკურნალობაში, მკურნალობა არის უფასო, არავითარი ამასთან დაკავშირებით პრობლემას არ წარმოადგენს. Да, велас მოუწოდებდი აბსოლუტურად, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაფიქრდნენ ამასთან დაკავშირებით, რომ შეწყვიტონ კურნალობა. არავითარ შემთხვევაში მესმის, რომ ცოტა რთულია, თუმცა დაძლევადია და მე მჯერა, რომ ეს ადამიანები დაძლევენ ამ კურნალობას, ბოლომდე მიიყვანებენ, რადგან არ გაურთულდეთ ეს სიტუაცია და როგორც აღნიშნეთ, არ გადავიდეს ეს თუნდაც ფსიქიკური ფორმიდან ძიმე ფორმაში, ან ძიმე ფორმიდან კიდევ მოუწოდებელ შემთხვევებამდე არ მივიდეთ. კი ბატონო, ბოლო კითხვა მექნება თქვენთან, ქაუტნ მაიად ამით დავასრულებ ჩვენს ეთერს. სტიგმა ახსენეთ თქვენ გადაცემის დასაწყისში, რომელიც საკმაოდ ნეგატიურად მუშაობს ამ დაავადების შემთხვევაში. ან თუნდაც რომ ვთქვათ, რამ გამოიწვია ეს სამწუხარო ტუბერკულოზის შემთხვევაში, ან რა უნდა გავაკეთოთ თქვენს გარდა, ჩვენ თუნდაც მედიის წარმომადგენლებმა, თუნდაც რიგით მომოქალაქეებმა იმისთვის, რომ ეს სტიგმა შედარებით უფრო მორბილდეს, ასე რომ ვთქვათ. Да, იყოს ესეთი მკვეთრი. Да, в первую очередь я сул უნდა ვუმეოროთ ჩვენს მოქალაქეებს და მადლობა რომ დღეს ჩვენ შევიკრიბეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ კოვიდმა იმდენად გადაფარა ყველაფერი, რომ ყველას დაავიწყდა სხვა დაავადებები, კოვიდს კი დავამარცხებთ, მაგრამ ჩვენი ისტორიული მტრები, როგორიც არის მაგალითად ტუბერკულოზი და სხვა დაავადებები, სამწუხაროდ ჯერჯერობით კაცობრიობასთან ერთად დარჩება და ისინი არ უნდა მიგვავიწყდეს. აქვე ვიტყვი სხვათა შორის პრობლემა ის არის, რომ თო მსოფლიოში და საქართველოშიც მოიმატა გამოულენელმა შემთხვევებმა კოვიდის გამო, იმიტომ რომ ადამიანები თავს არიდებენ კლინიკებში მისვლას და ეს არასწორია, სხვა დაავადებები უნდა გვახსოვდეს და ისევე უნდა ჩავატაროთ დიაგნოსტიკა და პროფილაქტიკა როგორც ადრე. Да, в ყველა შემთხვევაში აქ პრობლემას წარმოადგენს სტიგმა, იმიტომ რომ ისტორიულად რაღაც აი ამ დაავადების სახელთან ასოცირდება ის, რომ არ იყო განკურნებადი ადრე, სრულად შეიცვალა, უკვე რამდენიმე ათეული წელია სრულად განკურნებადი დაავადება გახდა. ასევე რატომღაც არსებობს რაღაც თითქოს ეს არის გენეტიკური დაავადება, აბსოლუტურად არასწორია, ეს არის ჩვეულებრივი ინფექციური დაავადება, უბრალოდ ზოგჯერ ოჯახის რამდენიმე წევრია ხოლმე ინფიცირებული, მხოლოდ იმიტომ რომ მათ გადაედოთ და აქედან ასოცირდება ის, რომ თითქოს ეს არის გენეტიკური, ადამიანებს ამიტომ რაღაცნაირი თითქოს უხერხულობის გრძნობა აქვთ. ეს ყველაფერი წარსულს უნდა ჩაბარდეს, ეს არის მითები და სტიგმა უნდა შევამციროთ და ასევე კიდევ ის, რომ თითქოს თუ ტუბერკულოზის დიაგნოზია, ავტომატურად ეს ადამიანი არის აუცილებლად გადამდები და მას უფრთხიან გარშემოყოფები. ჯერ ერთი ტუბერკულოზის სხვადასხვა ფორმა არსებობს და ყველა არ არის გადამდები. Да მეორე ზუსტადაც რომ კურნალობა დროული, იმიტომ არის საჭირო რომ კურნალობის დაწყებიდან 2-3 კვირაში ადამიანი აღარ არის გადამდები და შეუძლია დაუბრუნდეს თავის სოციუმს მარტივად. აი ამიტომ ამ ყველაფერზე ხშირ-ხშირად თუ გავიმეორებთ, დარწმუნდებიან ადამიანები რომ ეს არ არის რაღაც საფრთხობელა, არის ერთ-ერთი ჩვეულებრივი დაავადება განკურნებადი. კი ბატონო, და იმაში რომ რაღაცნაირად რაციონალურ მკურნალობას მიუმართოთ, პირველ რიგში საჭირო ეს სტიგმები დაამსხვრიოთ ალბათ და რაშიც თითოეულ ჩვენგანს გვეკისრება ჩვენი წელი პასუხისმგებლობა. უღრმესი მადლობა რომ დღეს ჩვენი ეთერი სტუმარი იყავით. მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს ტუბერკულოზზე საუბრობთ ექიმი ინფექციონისტთან, ქალბატონ მაია ბუწაშვილთან და ყოფილ პაციენტთან თენგის ჩოგაძესთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე.